თქვენ გააკეთეთ კომენტარი მედია საშუალებებთან იმასთან დაკავშირებით, რომ ფიქრობთ, რომ საქმეში, სადაც ლეილა წკრიალაშვილი ამ ეტაპზე არის მთავარი ფიგურანტი, ფიქრობთ, რომ ის შეიძლება, რომ მარტო არ იყოს. აი, ამასთან დაკავშირებით, რომ განგვიმარტოთ, როგორია თქვენი მოსაზრება? კი, ბატონო. საერთოდ, ქალბატონმა, რომელმაც აღიარა აღნიშნული თანხის დატაცება და თუ რასაც დავარქვევთ, დაფლანგვა, მე არა მაქვს უფლება, მე იურიდიულ მაქვს სამართალმცოდნეობა მაქვს დამთავრებული და არა მაქვს უფლება, რომ თქვა, ის არის დამნაშავე. უდანაშაულობის პრეზუმცია მუშაობს, სანამ გამამტყუნებელი განაჩენი არ გამო. გამამტყუნებელი განაჩენი არ არის, ჯერ ისევ სამართალდამცავი ორგანოები სწავლობენ ამ საქმეს. ჩვენ მხოლოდ ვერსიები შეგვიძლია გამოვთქვათ. Თუ ერთ-ერთი ვერსია იყო, რომელიც მე ვთქვი, რომ ძალიან ძნელია, რომ ბუღალტერმა და ერთმა ადამიანმა ეს ყველაფერი გააკეთოს ორგანიზაციაში. არის ორი ვარიანტი. ან შეიძლება გულგრილობა ხელმძღვანელისა, ამ შემთხვევაში IP-ის ხელმძღვანელისა და კურატორისა, რომელიც უშუალოდ აკონტროლებს ამ საქმიანობას, ანუ ფინანსურ საქმიანობას, გურგრირობა, უცოდინრობა და არის კიდევ ერთი ვარიანტი, რომ თანამონაწილეობა. ნებისმიერ შემთხვევაში ვარაუდობთ, რომ მისი უშუალო ხელმძღვანელების პასუხის ამ ვერსიას. ეს არის ვერსია, ხო? ვერსია შეიძლება ან ის იყოს, ან ის იყოს. ამიტომ ამ ვერსიას ყველაფერს მოფეს სინათლეს ჩვენი სამართალდაცვის ორგანოები. როდესაც ისინი დადებენ უკვე დასკვნას, თუ როგორ მოხდა, ვის მიერ, ვისი ხელშეწყობით ამ სერიოზული თანხის გაფლანგვა და თუნდაც ისე თქვა დატაცვა. დიახ, ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ ფიქრობთ, რომ დადგება მათი ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობის საკითხი, თუნდაც იმ პირველ ნაწილში, რომელიც აღნიშნეთ, სამსახურეობრივი გულგრილობა. გულგრილობა ყველა ვარიანტში დადგება, იმიტომ რომ როგორ ბუღალტერის მეთვალყურეობა და მასზე ხელმძღვანელის გარეშე ბუღალტერი, ნუ თუ მაგალითად მან რაღაცნაირად მოიპოვა ის ხელმოწერის საშუალება მისი, ესეც გულგრილობა. ესე რომ მე აღნიშნე ყველაზე ალბათ უფრო იოლი ვარიანტი და ყველაზე რთული ვარიანტიც, რომელიც არის ვერსი, აი რომელიც დადგება, მაგას ჩვენ სამართალდაცავი ორგანოები გვეტყვი. მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით, იმისათვის რომ გამონახეთ დრო, რა თქმა უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ამ საკითხებს აუცილებლად შევეხებოდით, რადგან დიდია საზოგადოების ინტერესი ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისათვის. ჩვენთანაც აქვს შეკითხვები საზოგადოები და ნაცნობებს, გორი პატარა ქალაქია და ყველას ვწუნობ რომ იტყვია და რა მოხდა, ნამდვილად არ ვიცი არაფერი. ყველა ინფორმაცია მე მიღებული მაქვს სამართალდაცვის ორგანოების მიერ წარმოდგენილი საინფორმაციო ველით, ანუ მათ მიერ დადებული იმ დოკუმენტაციით, რაც გახმაურებულია. აი, დანარჩენი მე არ მაქვს, იმიტომ რომ არც არის სავადებულო საკრებულოს თავმჯდომარეს წოდება კონდეს იმ სქემებზე, რა ვიცი, რაც იქ განხორციელდება. მაგრამ თუმცა კომპეტენცია გაძლევთ იმის საშუალებას, რომ შესაბამისი დასკვნები გააკეთოთ. თუნდაც ის, რომ ეს თემა შეიძლება მიჩქმალულიყო, რაც უამრავი მომხდარა, ეხლა მაგის დრო არ არის წინა ხელისუფლებას რა თემები აქვს მიჩქმალული და რა თანხები აქვს შეჭული დღეს მთელი ქვეყანა ბიზნესი რომ მათ ხელშია, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, პრევენცია არსებობს ამ შემთხვევაშიც, რომ უდანაშაულობის პრეზუმცია რა თქმა უნდა არის, მაგრამ ვიღაცა დაიჭება ნამდვილად. იმიტომ რომ ეს თემა უკვე საკმაოდ სერიოზულად მიდის სამართალდამცავი ორგანოების, ასე ვთქვათ, შესწავლისა და დასკვნის დადების პერიოდში.